სასმელი წყლის პრობლემის მოსაგვარებლად ახალციხის მუნიციპალიტეტის დასახლებებში წლიდან წლამდე მილიონობით ლარი იხარჯება, თუმცა პრობლემა არ მოგვარებულა. ერთ-ერთი ასეთი სოფელია სვირი, სადაც სასმელი წყლისთვის ახალციხის მერიამ ბოლო 10 წელში 1,100,000 ლარზე მეტი ღირებულების შესყიდვა განახორციელა. თუმცა სასმელად ვარგისი წყალი ადგილობრივებს ჯერ კიდევ არ აქვთ. Ali gugavs mara arileva dasalevat ver gamoiqinev modis ragat jangis feri tsqalia ragatsa tsqalia albat tovli rodneva sherevo ragats basenshi tu rogor ari me ar vitsi ma modis egeti tsqali tli ar vitsi ra tenderebia rogor ari ra ari es akhla sharshan gaakites melichi dzeroa magis tekhnika magis iqo qolaperi da gaaketa es tsqali კარგი წყალი კი არის, კი მოდიოდა ეგე შემოდგომით, მაგრამ მე რაღაც იქ ცოტა რაღაც ხარვეზი მოხდა ტყეში და ამ სოფელში სასმელ წყალზე გამოცხადებულ ექსტენდერში სამჯერ ერთმა კომპანიამ სამცხე 21-მა გამოიმარჯვა, რომლის ხელმძღვანელიც კორუფციაში იყო ბრალდებული და გამოძიება მას 33,400 ლარის მითვისება გაფლანგვას ედავებოდა. 2013, 2015, 2018 წლებში სამცხე 21-ის მიერ სვირში განხორციელებული სამუშაოები დახარჯული თანხის მიუხედავად საკმარისი არ აღმოჩნდა. თუმცა ყველა შემთხვევაში მუნიციპალიტეტის სამუშაოებს უპრობლემოდ იბარებდა, როგორც ხარისხიანად და დროულად შესრულებულს. არი მარან სათავეში ნაფიდან ხომ ელბედნევა გამოუხდებენ მოდი. აი ონკანში რაც გამოდის მაგას სასმელად ხმარობ? ხმარობ თოგჯერ, თოგჯერ არა. გამოდაფუძე წვიმარუა და ის მე ბასენებს ჩადი და იმას. ვითარად არემბულ გამიჩიდება. არა მიმოდიოდა მარა იმას ზამთარში კი ბაში მასობა. იკინება ხოლმე და შემოდის ბოლომ. და მე ეს აკაური წლებია რომელთა ძველი წლები იყო ისედან. შეცვალეს ის რომელიც იყო ის განგებს დაბლა არ იყო. ახლა თუ დაბლა ჩადესი მაშინ დაშია. 2023 წელს სვირის სასმელ წყალზე კიდევ ერთი ტენდერი გამოცხადდა. მასში გამარჯვებულ კომპანიად ენდისი მშენებელი გამოცხადდა, სადაც ამბობენ რომ ადგილზე სამუშაოებს მათთან ერთად ქვეკონტრაქტორიც ასრულებდა. სვირის მოსახლეობის თქმით, ქვეკონტრაქტორის სტატუსით სოფელში ახალციხის ყოფილი მერის ზაზა მელიქიძის კომპანია და მისი ტექნიკა მუშაობდა. მელიქიძე კი ის მერია, რომლის მერობის პერიოდშიც სვირში 4 ტენდერი შესრულდა და სასმელი წყლის პრობლემა მაინც ვერ მოგვარდა. სატენდერო დოკუმენტაციაში მისი ქვეკონტრაქტორობის დამადასტურებელი დოკუმენტი არ დევს. სხვადასხვა პროექტები იყო და იზოა შიდაფენი დავგებაგეთ და შიდაფენი ორჯერ გამოცხადა რუსი სხვადასხვა პროექტები და იქ სათავეები სხვადასხვა მიმართულების იყო და რანო ეგობა და ის ჯდრო აგო შეიძლება ვიღაცა თავისი პრობლემა აქვს მერე შეიძლება და ენდერის ფაქტებში არ არის და რაღაცა ნულიზეთ რა რა გადაპარაგოთ რა სპეციალისტი სამდები რო არ გვეთანხმებს ვიჩ კონტრაქტორი მე ზალევარ მე ისე კონტრაქტორი რო ისმენ შეიძლება რომ რომ ორგანიზაცია ჩემი კომპანია ხო იყო კონტრაქტორი ოდი რა ადგილს არაფერს მოიქეკეთეთ რა შეიძლება და ოფილი მერისგან განსხვავებული პასუხი აქვს მოქმედ მერს ირაკლი ლაზარაშვილს. მისი თქმით, ბოლო 2023 წელს გამოცხადებულ ტენდერამდე სვირს წყალმომარაგების სერიოზული პრობლემა ჰქონდა. არ იყო წყლის საკმარისი რესურსი, ამიტომ ახალი ტენდერის ფარგლებში წყლის რესურსიც მოიძიეს, ახალი მაგისტრალი და სათავეც გააკეთეს და წყალიც უწყვეტად 24 საათის განმავლობაში მიეწოდებათ. თუმცა მაისის დასაწყისში მაშინ როცა სამხრეთის კარი ჭესვირში იმყოფებოდა, ადგილობრივებს მღვრიე წყალი ისიც განრიგით მიეწოდებოდათ. ეს კონდა ეს პრობლემა, რაც ხალი არ კონტროლირებს. აჰა. მოხდა ახალი მაგისტრალების და ახალი საწურების შეკვეთა. საკაკეთო წყალი და ახეთ უოს ოქსიგენის წყალის როგორც ფიზიკომოლოგიური შეიძლება ხანდახან მოხდეს ხოლმე მსგავსი შემთხვევა. დინამიკის დროს შესაძლებელია რომ მოხდეს ხოლმე. მიგვი, თუ სამშაბათი გადადგა შესრულებული ბატონო. აა, რა, ეს ინგლისურად არ აღარ გამღავე რა.
ატყური ახალციხის მუნიციპალიტეტის კიდევ ერთი სოფელია, სადაც სასმელი წყლის პრობლემა წლებია დგას. ბოლო 10 წელიწადში აქ 1,000,000 ლარის ღირებულების 7 პროექტი განხორციელდა, თუმცა 7-ვე უშედეგოდ. თანხა ბიუჯეტიდან დაიხარჯა, წყალი კი არც გაღმა აწყურშია და არც გამოღმა მხარეს. რატომ ვერ მოგვარდა წლების განმავლობაში სასმელი წყლის პრობლემა, ამ კითხვაზე ადგილობრივების უმრავლესობას ერთი პასუხი აქვს, რომ სამუშაოები, რომელიც სასმელი წყლისთვის სოფელში განხორციელდა, უხარისხოდ შესრულდა. გაგვეთეს წყალი 2 წელიწადია. რატომ იცის ღერეში წყალი და რატო არ მოდის ჩვენ სლანგებში წყალი? დიქასაც ჩაგისხავ, ჩვენ თუ ის წყალს დალევ, ხო, მე უნდა დავლიო წელიწად 12 თვე, ხო, სწორია? ხო. ქულიკები, გველები, ბაყაყები, შიგ, ახლა დაგანახოთ თუ ავიდეთ და თუ არ დაგანახოთ. დღეს არ არის წყალი საერთო და თუ მოდის წყალი, მოდის ხუთი წელია დაპირებული 24 საათიან წყალს ელოდება ქალაქ ვალეში მცხოვრები იზოლდა გიქოშვილიც. არა და სასმელი წყალი რომ ჰქონოდათ, გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიამ სახელმწიფო ბიუჯეტიდან უკვე 7 მილიონი ლარი დახარჯა. მაშინ როცა პრობლემა 1-5 მილიონიანი ტენდერის ფარგლებში უნდა მოგვარებულიყო, აღმოჩნდა რომ საჭირო გახდა მეორეც. მიზეზი არა კეთილსინდისიერად შესრულებული სამუშაოებია, თუმცა ამისთვის კომპანია არ დაჯარიმებულა. მილებით ჩაყარეს ისინი, მრიცხველებით დააყენეს, აგერ დგას, აგერ მრიცხველები არის. რო უკვე უნდა ველოდებოდითო წყალი მოვიდეს, მეორე კომპანია მოვიდა, არ არის სწორად გაკეთებულიო, არ არის კარგად გაკეთებული, ახალი უნდა გავიდე, კიდე დათხარეს ხელმეორედ, შაშანაც დაგკვიდნენ, არაფერი 24 საათიან წყალი არ არსებობს, მაგრამ წყალი გვაქვს გრაფიკით, 1 საათიანი და 1 საათიც არ მოდის ის წყალი. აი ახლა მახლა გუშინ მაგალითად სულ იდინა 15 წუთი წყალმა. გამოვა ისი, გამოიწრდება არაყს რო ხდიან და არაყში რო გამოიწრდება. აი ეგ სასმელად ავიღებ. თანდახან არის რომ არ დასაბანი წყალი გვაქვს, არ ჭურჭელი, არც არეცხი. აი ბოსტანზე და რამეზე მორწყვაზე აღარ ვლაპარაკობ, არ მექნება, ნუ მექნება, მაგრამ ხო გვინდა ეს დასაბანი და რაც თავარია, ჰიგიენა და საჭმელი და საკვები და ჭურჭელი და რამე დასარეცხი. აი ესეც არა გვაქვს. ათეული წლების შემდეგ ქალაქ ვალეში წყალმომარაგების პრობლემა საბოლოოდ მოგვარდება. წყალმომარაგების პროექტის განხორციელების შედეგად ადგილობრივი მოსახლეობა შეზღუდული გრაფიკით 24 საათიან წყალმომარაგებაზე გადავა. ეს ინფორმაცია გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის ვებგვერდზე ჯერ კიდევ 2019 წლის 29 ივლისს განთავსდა. აქვე იყო ნათქვამი, რომ სამუშაოების დასრულების შემდეგ, რომლის ვადადას 2020 წლის ზაფხული სახელდებოდა, ვალეს მოსახლეობა უწყვე წყალმომარაგებაზე გადავიდოდა. ამ ინფორმაციის გამოქვეყნებიდან ზუსტად 5 წელია გასული, თუმცა ვალეში არც სასმელი წყლის პრობლემა მოგვარებულა და მოსახლეობას არც უწყვეტი წყალმომარაგება მიუღია. ცეცხლი რო წაგვეკიდოს, ცეცხლი რო წაგვეკიდოს, წყალს ვერ ნახავდა რომ მიასხა. სამჯერ გააკეთეს, სამჯერი არ მოვიდა. დასამბობე, რატო არ მოვიდაო? რატო არ მოვიდა, რა ვიცი, ახლა ეგ უკვე თავრობის საქმეა, რატო არ მოვიდა, იმიტომ რომ შლანგები უყელგან არის ჩაყრილი, სოჩიკები დაყენებულია. წყალი არ არის. იმის მერე კიდე წელწად ნახევარი საფრანგეთში ვიყავი. იქ წყალი ბევრი იყო. რაც ახალი შლანგები ჩაყარეს, მიწები ხო დათხარეს, თელიან ყველაფერი გააფუჭეს. ხო, დააკეცეთ ვითომ სოჩიკები, ყველაფერი დააყენეს ბაბო. მიხარია რომ წყალი იქნება, შლანგს გავაკეთებ, ამოიყვან წყალს. შენც არ მამიკვდე რომ ერთი წვეთი წყალი არ მოსულა. შლანგები სულ დაიწვაგონია ზემო და რად დგას ყველაფერი ზედადიან ხალხი. რაც ქუჩაებში გააკეთეს, ასე გზაზე გააკეთეს, ის გვალები რო არის, სადაც უნდა წყალი მოვიდეს, ხო? სოჩიკებიც არის, მაგრამ წარელა სოჩიკები. ხო, წვეთი წყალი არ არის. თვეში ერთხელ დავიბან რა ვქნა. ბავშვებს ხან თბილისში გზანი, ხან ნათესავთან, ხან მამიდასთან, ხან ვიღაცა ნათესავთან რომ იქ დაიბანონ. არავინ არაფერი არ გითხრა, გარდა რო აკეთებდნენ, იქნებაო. მერე მეორე გამოიცვალა, იქნებაო. მერე მესამე გამოიცვალა, იქნებაო და არ ვიცი რამდენი გამოიცვალა, არ ვიცი, ვერ დავთვალე. სახელმწიფო შესყიდვების თემაზე სამცხე-ჯავახეთში უკვე მე-5 წელია მუშაობს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო. მათი ერთ-ერთი მიმართულებაა სამოქალაქო საბჭოს ფარგლებში დასახლებებში არსებული პრობლემების მოსაგვარებლად ადგილობრივებს დაეხმარნონ, რომ შესაბამის უწყებებს მიაწვდინონ ხმა. აღმოჩნდა, რომ გამჭვირვალობას ახალციხის მუნიციპალიტეტისთვის სოფლების სვირისა და აწყურის წყლის საკითხებზეც აქვს მიმართული.
ზოგადად რაც შეეხება სახელმწიფო შესყიდვებს, ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიაში ძირითადი ტენდენცია არის ის, როგორც სხვა სახელმწიფო უწყებებში, რომ სახელმწიფო შესყიდვებს იღებენ ქართულოცნებასთან და მართულ პარტიასთან დაკავშირებული კომპანიები, რომლებიც არიან ხშირ შემთხვევაში მსხვილი შემწირველები მართველი პარტიის, არიან ან თანამდებობის პირების, ან ყოფილი თანამდებობის პირების და ან კიდევ მათი ოჯახის წევრების კომპანიები. Გარდა ამისა, აქ ამბავი ის არის, რომ ხშირად ამ კომპანიებს, როგორც სახელმწიფო აუდიტი წერს, ვადას უხანგრძლივებენ სამუშაოების შესრულების დაუსაბუთებლად და ასევე, როგორც აუდიტი წერს, ამ კომპანიების მიერ შესრულებულ სამუშაოებს იბარებენ ისე, რომ ის არ არის სათანადოდ შესრულებული და ამაზე მეტყველებს ის, რომ ძალიან სწრაფად ეს კონკრეტული პროექტები ზიანდება და ამბავი ის არის, რომ ამ კომპანიებს ამის გამო არავინ აჯარიმებს. საბოლოო ჯამში ვიღებთ ასეთ სურათს, რომ რეალურად ადამიანები ზარალდებიან და ხალხის ფულით ვერ, ასე ვთქვათ, გვარდება ადამიანების პრობლემები. ვალის, სვირისა და აწყურის გარდა ახალციხის მუნიციპალიტეტში კიდევ არაერთი სოფელია, სადაც წლიდან წლამდე ათასობით ლარი იხარჯება. შედეგი კი არ ჩანს. ადგილობრივების ნაწილს პერიოდულად სასმელი წყალი ისევ არ აქვს. ნაწილი კი კვლავ განსაზღვრული დროით იღებს. მეორე საკითხია, რა წყალს სვამს მოსახლეობა, ვისაც წყალი განრიგით მიეწოდება. ამაზე არაერთხელ დაიწერა სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ანგარიში, სადაც ნათქვამია, რომ სასმელი წყლის ხარისხს მუნიციპალიტეტი უნდა აკონტროლებდეს. თუმცა კონკრეტულად ახალციხის მუნიციპალიტეტის 52 სოფელი სასმელად ჯერ კიდევ ლაბორატორიულად შეუმოწმებელ წყალს მოიხმარს.